ბიან და როგორც ხშირად ითქვა დღეს გადაცემაში, მათ არ აქვთ ის გარემო რომ თუნდაც დასაქმდნენ და თუნდაც ამიტომ გასაგებია ბატონო გიორგი და პირველ რიგში ძალიან ვნანობ რომ თქვენთან მოვედი მე გადაცემაში დღეს, იმიტომ რომ დღეს მე არ მეგონა რომ გადაცემაში 1 საათი ვზივარ და 3 წუთი მომეცემოდა საშუალება პოზიციის დაფიქსირების. 12 სახარება ეკითხება დღეს ეკლესიაში, ვაპირებდი წასვლა, ნეტა წავსულიყავი, რამიდო და 3 წუთის გულისთვის თუ მომიყვანეთ აქ რომ მომესმინა პოზიციები გასაგებია და მტივნეული ამადამი მოსმენა მე ნამდვილად არ მეგონა პირველად ვარ გადაცემაში სადაც 1 საათი ვზივარ და 3 წუთი თქვენ ძალიან დიდი დრო დაკარგეთ უკვე არა რა დავკარგე 30 წამი დავკარგე და 3 წუთი არცად არ ხდება ესეთი რამე არცად არ ხდება ესეთი რამე მაყურებელი გვიყურებს ძალიან ხარ არა არ გადაცემაში 3 წუთი პოზიცია როგორ უნდა ჩამოვაყალიბო ძალიან ბოლოს შეკითხვა 5 წუთს გითმობ და შეგვიძლია გადაცემას ცოტა გადავაცილოთ კიდე კი ბატონო მაგრამ არ არის ეს სწორი არ არის არ გინდათ ეს იერიში კი ბატონო რაც შეეხება კითხვა გასაგებია გავი არა, ასაკი ჟურნალისტებზე ნამდვილად არ არის. არა, ჟურნალისტებზე რომ ძალიან ხშირად გითმობთ ჩვენს ეთერს. არა, თქვენ არ მითხოთ, მე მართალია მითხობენ, მაგრამ თქვენ გადაცემაში პირველად თავარ მე და შეიძლება შეკითხვას გავწერ. გასაგებია, ხო შეიძლება უპასუხო ხო, თუ არ გინდა წავალ მაშ დავდგები და წავალ ხო, გეუნებით და უბრალოდ ჩემი ხო შემიძლია ჩემი პოზიცია დავაფიქსირო. მე გამოთქვი ჩემი წუხილი და რატო არ მაქვს უფლება წუხილის გამოთქმის? 1 საათი ვზივარ სტუდიაში. 1 საათი ვზივარ სტუდიაში და 3 წუთი მეთმობა პოზიციის დაფიქსირების. რაც შეეხება დღევანდელ ამ გადაცემას და ამ თემას. სამწუხაროდ ქართული მედია, თქვენზე არ მაქვს საუბარი საერთოდ ზოგადად, ქართული მედია კომპლექსურად და აი გარკვეულად ამომწურავად არ ეხება თემებს. აი დღეს ითქვა რომ 2002 წლიდან 2015 წლამდე საქართველოსდან გასულია 85000 ადამიანი, 15% დასახელდა საერთო რაოდენობის, მაგრამ არავის არ უთქვია რომელ ანუ რა წლებში გავიდა ესა, რომელ წლებში გავიდა ეს. მე სანამ თქვენთან მოვიდოდი სტატისტიკის სამინისტროდან ამოვიღე ოფიციალურ დოკუმენტი, სადაც აღნიშნულია მონაცემები გასული, ესე იგი ვიზიტორ, ანუ მოსახლეობის მონაცემები და უნდა გითხრათ რომ ლევანდე ანუ 2013, 2014, 2015 წლებში საგრძნობლად შემცირებულია გასვლა ადამიანების, ანუ მიგრაცია საქართველოდან. პირდაპირ გეტყვით, ანუ 2013-ში არის 2600 კაცი გასული, 2014 წელში 6500, 2015 წელს 3400. როცა აი გასულ წლებში მაგალითად რო დავიწყოთ 2002-დან იყო ხო ეს მონაცემები შემოგთავაზეთ 15%-იანი გასვლა. 2003 წელს 27500 კაცი გავიდა. 2007 წელს 20000 ადამიანი გავიდა, 2008 წელს 10000 ადამიანი გავიდა და სხვადასხვა ციფრები, ანუ კლება არის საგრძნობლად და როდესაც ჩვენ რაღაცას უთმობთ ეთერს და აი გვინდა რაღაცა თემა გავაშუქოთ, უნდა ითქვას რომ როდესაც პროგრესისკენ მიდის სიტუაცია, ხა მიგრაციას ვერ ამინდა ვერც ერთი ქვეყანა ვერ აღმოფრის, ეს მუდმივი პროცესია და კარგი იქნება მართლა მე დავეთანხმები აქ გამოსულებს რომ დაეთმობა ვისაც უჭირს, მაგრამ იმათაც დაეთმოთ, ვინც იქ წარმატებული ადამიანები არიან, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით მაგალითად ვიზა ლიბერალიზაციის საკითხის გადაწყვეტის შემდგომ მაგალითად ეს ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან 40% გავიდა ლატვიიდან, როდესაც ეს შენგენის ზონა გაიხსნა, მათთვის 40%-მა დატოვა ლატვიის ტერიტორია და წავიდა მეზობელ ქვეყნებში, ანუ ეს არის საუბარი განვითარებულ ქვეყნებში. ეს მანამ სანამ ევროპაში რო გაიხსნა ეს შენგენის ზონა ლატვიისთვის 40%-მა, ანუ საერთო მოსახლეობის. ამიტომ ჩვენ როდესაც საუბრობთ მიგრაციაზე, ჩვენ დიდი გამოწვევა გვევლის ბატონო გიორგი, რომ ეხა როდესაც ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი გადაწყდება, მე ვეჭვობ რომ კიდევ უფრო გაიზრდება რიცხვი ადამიანებისა, რომლებიც დატოვებენ, მაგრამ ეს შეიძლება იყოს სტავლის მაგველის უკუ მიგრაციის. ხო, ანუ შეიძლება არალეგალურიც იყოს, მაგრამ ერთი რამე არის, რომ დღეს სახელმწიფო უფრო მეტს აკეთებს იმისთვის, რომ ნაკლებად დატოვოს ადამიანები, ამიტომ ტერიტორია, ამიტომ რომ ჯანდაცვა დღეს ახლა მოუსმენი ადამიანებს, ზოგი არის ჯანმრთელობის კუთხის გამო წავიდა, რომ რაღაც ოპერაციას ვერ იკეთებდა და ფული იყო შესაგროვებელი, ზოგი რაღაც იპოთეკური სესხების გამო ახსო თქვენ რა რეჟიმი იყო, ახლა მე 20000 27000 რომ მოვიყვანე ციფრები, ეს ის რაოდენობა, როდესაც ტოვებდნენ აქ იმ რეჟიმის გამო, რომელიც იყო ქვეყანაში, ზოგი იყო იდევნებოდა, ზოგს მართლა ფინანსური მდგომარეობა ქონა. დღეს მე აი ეგ სტუდიაში ჩემ მეგობარს დავეთანხმები, როდესაც მან თქვა სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ბევრი ადამიანი არ წავიდეს საზღვარგარეთ. უნდა შეიქმნას ის, რომ სოციალური დაცვა იყოს ადამიანების, რომ ჯანდაცვა და რაც გაკეთდა სახელმწიფოს მიერ, კერძო სექტორმა, მაგალითად ბანკებმა, რომლებიც აღჭობენ დღეს მოსახლეობას, ნაკლები უნდა
უნდა იყოს პროცენტი, რომ ადამიანებმა ბიზნესი გააკეთოს, იმიტომ რომ სამუშაო ადგილებს ბიზნესი აკეთებს, აი ეს მიმართულებებია ძირითადი მიმართულებები, სამუშაო ადგილები და სოციალური თემა, რომელიც პირველ რიგში სახელმწიფოს ევალება და სახელმწიფოს დღეს როდესაც არის საუბარი, ნუ რა მოხდა ეს ჯანდაცვა? ნახევარი, თითქმის ნახევარი ბიუჯეტი ამ ჯანდაცვაში იხარჯება და ის შედეგადაც უამრავი ადამიანი გადარჩა დღეს იმას, რომ ცოცხალი არის და ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ შემცირება მოსახლეობის რაოდენობის იყო იმის გამო, რომ სწორედ ადამიანებს არ ქონდათ საშუალება ელემენტარულად რომ ოპერაციის თანხა გადაეხადათ. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ მედიას მოუწოდებ იმას, რომ არ უნდა აყო ჩვენ ნაციონალური მედიის გარკვეულ აი ამ დღის რეჟიმს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ძიმე არის სოციალური მდგომარეობა, არავინ არ უარყოს, მაგრამ იმაზე მეტად ძიმეთ დახატვა სურათის არ გუმართებს და რაღაცა პროგრესული ნაბიჯებიც რო იდგება იმ მიმართულებით, რომ შემცილებულია გაცილებით მიგრაცია, ესეც უნდა აღინიშნოს. ეს თქვენზე არ მაქვს საუბარი, სააგენტოებზე მაქვს საუბარი. სააგენტოებში გავრცელდა ინფორმაცია და არავინ არ ახსენა, რომ 2013, 2014, 2015 წელს ძალიან დიდი კლება არის მიგრაციის და ეს არის ოფიციალური მონაცემები. ხა ეს არის ჩემი სტატი, აქ წამოვიდა სტატისტიკის დეპარტამენტიდან ამოღებული ოფიციალური. აი რა შენ თქვი ხა ციფრები, ხო დარწმუნებული ვარ, ვინმე რა ხმა ჩაეძიოს მაგ ციფრებს? აი მაგ 2006 კაციდან ხო 80% არის დაბრუნებული და უკან დაბრუნებული. ხო არა, ერთი მინდა ვთქვა, რომ ეხლა როდესაც მე მაგალითად ქონა სტატისტიკის დეპარტამენტთან ეს ციფრები, ანუ როგორ გამოიყვანება, ვინ დატოვა მიგრაცია. 6 თვე როდესაც დატოვებს ადამიანი, კი 12 თვე უწერიათ, მაგრამ ჩვენ არ აგვაქვს საშუალება, რომ ესე გამოვითვალო. ანუ 6 თვე რომ გავა საქართველოს ტერიტორიიდან და აღარ დაბრუნდება, ის ჩათვლება უკვე, რომ ის მიგრაციაში, ანუ ემიგრაციაში არის წასული და აქედან არის გამოყვანილი ეს ციფრები და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ აი ამ პრობლემატიკაზე, რა თქმა უნდა, სახელმწიფომ და იღონოს, რომ მეტი სამუშაო ადგილები შეიქმნას, ანუ შეუწყოს კერძო ბიზნეს და ბიზნესმაც რა შეიძლება უნდა გააკეთოს ამიმართულებს და ის ჯანდაცვა, ის სოციალური დახმარებები, რომელიც არის დღეს ქვეყანაში, ეს უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს შემცირებაც, მიგრაციის და იმისი სიკვდილიანობის შემცირებაც სწორედ ამან განაპირობა, რომ დღეს მაგალითად 80%-ით აფინანსებს სახელმწიფო ჯანდაცვის მიმართულებით ადამიანს. პრობლემები არის ეხლა. არა, გარკვეული პრობლემები არის, წამლებზე რო იძახიან, ეხლა გასაგებია წამლებიც უნდა იყოს, შეიძლება, მაგრამ შეიძლება არჩევნებს. არჩევნებთან დაკავშირებით. დიახ, მათი მონაწილეობა არჩევნებში და მათი ხმა, თქვა, ერთმევად თუ არა ეს უფლება, თუ რამდენად მოწესრიგებულია ეს? აი ამ მიმართულებით არის სამუშაო, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენ უფრო კარგად იცნობ მიგრაციის საკითხებს. საელჩოებმა ძალიან უნდა იმუშაონ იმ მიმართულებით, რომ აი ჩვენ ახლა ეთერში რო არ ვიყავით, საუბრობთ, რომ ბევრი არც ისიცის, რომ სახელმწიფო აფინანსებს გადმოსვენებას, მაგალითად თავისი მოქალაქეების. და მექანიზმი არის ის, როგორ აფინანსებს საელჩოებმა? და მე ვფიქრობ, რომ მე ადრეც განვაცხადე, რომ იქ ადგილობრივ საელჩოებში არის კვლავ ის ადამიანები, რომლებიც ხეთღემანდელ ხელისუფლებაზე კი არა, გასულ წინა ხელისუფლებაზე მუშაობენ და ამის ხა დრო არა გვაქვს უბრალოდ და თუ გვექნება დრო ამის კონკრეტულ მაგალითებსაც მოვიშვენ. არის რომ ვთქვა, შაბათ დღეს ინიშნება არჩევნები და ვერ ღებულობენ.